მე დარწმუნებული ვარ, როგორც კვერცხის შემთხვევაში იყო, რამდენიმე პროდუქტზე დემონსტრაციულად გაიაფდება დროებით ფასი. შეიძლება იქ ხორცი იყოს თუ რა, ბრინჯი იყოს ან წიწიბურა. დემონსტრაციულად რამდენიმე პროცენტ, როგორც კვერცხი 5%-ით გაიაფთა, ისე გაიაფთება. მაგრამ შეუძლებელია ეს ფასები დარჩეს. უბრალოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ გარდაუვალია ინფლაცია. ბოლო წლებში, რასაც ჩვენ ინფლაციას უყურებთ, სურსათის ჯგუფში ფასები იზრდება ორნიშნა პროცენტულობით. ანუ მუდმივად ეს ტენდენცია გვაქვს, რომ სურსათზე ფასები ორნიშნა პროცენტულობით, 10%-ით, 15%-ით. აი ამ ნიშნულშია. გარდაუვალია ეს პროცესი კიდევ გაგრძელდება. რატომ გაგრძელდება? გაგრძელდება იმიტომ, რომ ეროვნულ ბანკს წლების განმავლობაში აქვს აღებული არასწორი მონეტარული პოლიტიკა. ეროვნული ბანკია პასუხისმგებელი. ეროვნული ბანკი კიდევ ბოლომდე ვერ აკეთებს თავის საქმეს და შესაბამისად ეს ინფლაციის მაჩვენებელი, რაც არ უნდა ხა კომისიები იყოს იქ, საბოლოო ჯამში აი გერმა დააგერ თქვენ თუ გინდათ ერთი წლის თავზე აქ მოვიდე და ჩავწეროთ ვიდეო და ვნახოთ ფასები როგორ შეიძლება. ყველა კარგად ნახავთ რომ კვლავ გაზრდილი ფასები იქნება დახლების რო შეამოწმოთ.